მოგესალმებით ძვირფას ოტელე მაყურებლებო, ეს არის სხვა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ლეგენდარული გეპეის რექტორი. მე ძალიან საინტერესო ადამიანთან მოვედი სასაუბროდ. ბატონი დავით გურგენიძეა ჩემი სტუმარი, თუმცა მე ვარ თქვენი სტუმარი, თქვენ შემოგეჭერით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია მომძანებისათვის, შეფასებისათვის, მაგრამ ერთი მინდა გითხრათ, რომ ამბობთ ლეგენდარული უნივერსიტეტია, თავისი ასლოვანი ისტორიით, თავისი მთელი პერიპეტიებით, იმ დიდი საქმეებით, რაც ამ უნივერსიტეტმა გააკეთა ჩვენი ქვეყნისათვის. ფაქტობრივად ამ უნივერსიტეტის მიერ არის აშენებული მთელი ჩვენი ქვეყანა. რა თქმა უნდა, აზრი და გონი უნივერსიტეტი და უნივერსიტეტისა იყო ყოველთვის. რამოთ ჩვენი დაფუძნებლებიც, ბატონ ივანე ჯავახიშვილი, პეტრე მელიქიშვილი, ბატონ დავით კანდელაკი, ბატონ დიდებულიძე, ბევრი სხვადასხვანი არიან, მაგრამ აქ ლეგენდარული რექტორები იყვნენ. მე ყველაზე პატარა ვარ, მაგრამ ძრავიანი. და შევძლებ ალბათ ჩემს კოლეგებთან ერთად იმ დიდი საქმეების გაგრძელებას, რაც ამ უნივერსიტეტში დაწყებული იყო 100 წლის წინ. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე მინდა მოგახსენოთ და გითხრათ, რომ მე ამ უნივერსიტეტში არ დაბადებული ვარ, თორე აქ გავიზარდე. ფაქტობრივად მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე ამ უნივერსიტეტში მუშაობდი. ახალგაზრდა ორგანიზაციის ხელმძღვანელად თავი დროზე, კათედრაზე ასისტენტად, ასე ვთქვათ, მასწავლებლად, დეპუსტასის საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელად, ფაკულტეტის დეკანად, სამშენებლო ფაკულტეტის, ისტორიული ფაკულტეტის დეკანად და შემდეგ უკვე 2020 წელს გავხდი ამ უნივერსიტეტის რექტორი. როდესაც ჩემს წინამორბედს ბატონ არჩილ ფრანგიშვილს გაუთავდა ვადა, სხვა შორის არ ფიქრობდი ამაზე. როდესაც ჩემი კოლეგები შეიკრიბნენ სხვადასხვა საკითხებზე აკადემიური საბჭოს და წარმომადგენლობით საბჭოს და გაფართოებული საბჭო ჰქონდა, რომელსაც ასევე ერთადმა ჩემმა კოლეგამ უწოდა ჩვენი უნივერსიტეტის სიმბოლო, ეს არის ვიცერექტორი, ბატონ ლევან გლიმიაშვილი, მასთან მოხდა შეხვედრა ყველა ფაკულტეტის დეკანის და ყველასთან ერთად გადაწყდა, რომ მე მეყარა კენჭი ამ თანამდებობაზე. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე, როგორც თითოეული ჩვენთაგანი, გავიზარდა ჩემი, რა თქმა უნდა, ოჯახში და შემდეგ ჩემ პედაგოგებში. ბევრი გარდაცვლილი ვარ, ბევრი ცოცხალია და დღეს ჩვენ უნივერსიტეტში მუშაობს და მე მიხარია, რომ ისინი ეწევიან დიდ საქმიანობას, ზდიანი ახალგაზრდებს, რომლებიც ქვნიან, ქვნიდნენ, თვითონ ქვნიდნენ იმ ჩვენ დიდ წარსულს, ქვნიან აწყოს და ჩვენ ერთად ვრით მომავალს, იმ ჩვენი ქვეყნის მომავალს, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს და რომელიც გვიამაყება. ბატონ დავით, საკმაოდ ქარტეხილიანი გზა გაიარეთ. ჩვენ ფაქტობრივად თანასაკისა ვართ. რამდენი წლის ბრძანდით? 57. მე თქვენზე უფროსი ყოველი. კარგად გამოიყურებით ძალიან და ძალიან მიხარია. რას არ მიფიქრია, რომ ესეთი ქარტეხილიანი ცხოვრება გვექნებოდა. უბრალოდ იმ თაობას ვეკუთვნი, როდესაც 90-იან წლებს დაეხმა. მე უნივერსიტეტი დაამთავრე 1997 წელს. უკვე დაიწყო ეროვნული მოძრაობა, დაიწყო ქარტეხილის ყოფილ საბჭოთა კავშირში, რომელიც 91 წელს უკვე საქართველოს გამოაცხადა დამოუკიდებლობა და დაიწყო ის ცხოვრება, რის მომსწრეებით ჩვენ ვართ. რა თქმა უნდა, ბევრი სიკეთე მოიტანა ამან და ერთადერთი მთავარი სიკეთე, რაც არის ამ ქარტახილების, რასაც გაუძელით და გვიხარია, ეს არის ჩვენ თაობაში ავთ ვეროსურ წარმოვიდგენით, რომ ჩვენი ქვეყანა იქნებოდა დამოუკიდებელი. ამ უნივერსიტეტმა ბევრ ამას მიაღწია, მაგრამ ამას მომდევნო ხნის წინ შეხვედრა მქონდა სხვადასხვა ქვეყნის ელჩებთან და ჩემი პირველი სიტყვა იყო ის, რომ ჩვენ ბევრ ამას მიაღწია, ძალიან ბევრი გავიარეთ, მაგრამ ვერადროს ვერ წარმოვიდგენთ, რომ ამდენი ქვეყნის ელჩი ჩვენ უნივერსიტეტს ესტუმრებოდა და ჩვენთან ერთად იმუშავებდა. ისე მივედი ფაქტობრივად 30 წამდე, რომ მაშინდელ მილიციის შენობაში სამყოფი არ ვიყავი. ჩვენ გვესმის, რომ ეს თბილისი და საქართველოს საზოგადოება ისეთია, რომ თითოეული ოჯახის და ჩემი ოჯახის ისტორია ბევრ მაიცის და არ მოწევს თბილისის უფლებას და არც ჩემ თავს არ ვაკადრებ, არც მიკადრებია ჩემ ცხოვრებაში, მე თბილისი ვიყავი. მაგრამ მოხდა ესე, რომ 90-იან წლებში მე ჩემ პირველ ხელმძღვანელთან, სოფლიოში საქვეყნოს ცნობილ მეცნიერთა, ბატონ ალექსანდრე სუვოროვთან მუშაობდი მოსკოვში, რომელიც ასევე ჩემი მასწავლებლის, დღემდე ჭვიცე რექტორის, ბატონი ლევან გლიმიაშვილის და მასწავლებელიც იყო. ის იყო მოსკოვში ფიზიკის ინსტიტუტის დირექტორი, იყო ჩემი ხელმძღვანელი. როდესაც მასთან მუშაობდი სამეცნიერო თემებზე, ასევე დაიწყეთ ახალგაზრდა ბიზნესი. ამ ბიზნეს საქმიანობიდან მაშინ საქართველოს სათვისტომოს ხელმძღვანელობდა ძალიან დიდი ქართველი აკადემიკოსი ივერი ფრანგიშვილი. ასევე მინდა გითხრათ და რომ ამ სათვისტომოში მონაწილეობას ღელოდა და მუშაობდა
ასევე დიდი ქართველი ვაშკაცი კაცი ოთარ ზუხბაია, რომელიც იყო აფხაზეთის მთავრობის ბოლო თავმჯდომარე. ასევე ბატონი ალიკო თავხელიძე, ჩვენი აკადემიის პრეზიდენტი, სხვა და სხვა. და ჩვენ მაშინ ბატონი ივერის გაუსრულეთ, ბატონი ოთარი, ბატონი ალიკოს და ყველას დაუსრულეთ. დაიწყეთ დახმარება ჩვენ თანამემამულეების, რომელიც მაშინ რუსეთში მრავლად მოდიოდნენ. სამხრეთ ოსეთიდან, სამაჩაბლოდან, ცხინვალის რეგიონიდან, აფხაზეთიდან. ბევრი სწავლა სწავლის გადასახადი არ ჰქონდა, ბევრი საცხოვრებელი პირობები არ ჰქონდა. ჩვენი დედაჩემი მეგობრები და ეს მათპატივცემული ჩვენი უფროსი თაობა შესაძლებლობის ფარგლებში მათ ვეხმარებოდით. რა მაინტერესებს იცით, აი ეგ რასაც ახლა თქვენმე მიყვებით, ეგ იყო პირველი წარმატება თუ პირველი წარმატება უფრო ადრე იყო? პირველი წარმატება და უცებ ძალიან დიდი პრობლემა, რაც ამას მოყვა. ამ საქმიანობას მოყვა ის, რომ აშიდელმა იქაუმა რუსეთის ხელისუფლებამ ქალაქ მოსკოვში ამანთა და მამანთა პირით და თვითონ გითხრეს, რომ ჩვენ ეს უნდა გაგვეგზელებინეს დახმარება საქართველოში, აფხაზეთში მიმდინარეობდა საომარი მოქმედებები უკვე. ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და რა თქმა უნდა არ დავემორჩილეთ. ამიტომ მოსკოვში, მოსკოვის ცენტრში, ჩვენ ოფისში შემოვარდნენ ომონის წარმომადგენლები და მაშინ ჩამიდეს ხელყუბარა. ой, რას ამბობთ? ამიტომ ჩამიდეს ხელყუბარა, დამაკავეს, ну, დაიწყო სასამართლო პროცესები, სასამართლო, მაშინდელმა სასამართლომ ეს იყო კრასნოპრესკის რაიონის суд, ვერ მომისაჯა არაფერი და გამამართლა, რამე თუ ეს წარმოუდგენელი იყო მოწმების თვალწინ და მაშინდელმა იქაუბა სასამართლომ გამამართლა. ბატონ დავით, როცა რაღაცას გაბრალებენ, გადგებიან პირზე, წამებენ წილს, რა ხდება მაგ დროს? სიმართლის გჯერათ რომ დადგინდება თუ აი რას ფიქრობდით? ეს შევთვის მაშინ წარმოუდგენელი იყო ესეთი პოპრობა. ამა ისე გარდაიცვალა, რომ მისთვისაც წარმოუდგენელი იყო ეს. იმიტომ ამ თავის ადამიანები ცოტა წარმოუდგენელი იყო, უბრალოდ ეს გაიარეს. ძალიან ცუდი გზნობა, მაგრამ იწყებს ბრძოლას სიმართლისათვის და ეს ბრძოლა შეიძლება შემთხვევაში გამარჯვებით თავდება. რამდენი წლის იყავით მაშინ? მაშინ ვიყავი 31 წლის. გამამართლა მოსკოვის პროკურატურამაც, პროკურატურის შენატაზე საქალაქო სასამართლოს. ჩვენ გავაგზელეთ ისევე ჩვენი თანამემამულეების დახმარება და მუშაობა ქალაქ მოსკოვში და მოსკოვის ოლქში სახშახოვის რაიონში. რაზეც უკვე ძაა გაბრაზებულმა იქაურმა ასე ვთქვათ პოლიციამ, მაშინდელმა მილიციამ კიდევ ერთხელ დამაკავა ჩემ ეზოში ჩაიკოვსკის ქუჩაზე 12 ნომერთან. ამერიკის საელჩოს პირდაპირ იარაღის განვითარებას. ამის შემდეგ მე მათ მომისაჯეს 6 წელი მერე დამიკლეს მე და მერე გადმოიყვანეს საქართველოში, ქალაქ თბილისში. ქალაქ თბილისში უკვე მე გავთავისუფლდი. დაიწყე შრომა და მოღვაწეობა გავაგზავნეს ჩემს უნივერსიტეტში ისევე პედაგოგად, მასწავლებლად. მე არ მიყვარს ამას საუბარი, მაგრამ იძულებული ვხდები რომ თქვა, არასდროს არ მისაუბრია, თუმცა ეს ჩემო მეგობრებმა და ჩემო ახლობლებმა და მასწავლებლებმა ეს იციან. მაშინ მე წარმოშობით რაჭველი ვარ. აბროლავის რაიონი და სოფელ ხოტევიდან. мама და მეც და ჩვენი ოჯახი ჩემს სახლშიათ ეხმარებოდა აბროლავის რაიონს. ამ გაჭიროების პერიოდში ესა მე მოსკოვში ცხოვრობდი რუსეთში. ჩვენ ეხმარებოდით სხვა სხვა სურსათ სანოვაგით, ასევე ახალგაზრდების რომლებიც სხვადასხვა ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობდნენ, გადასახადი სხვადასხვა საკითხებში უწოდით დახმარებას. მაშინდელმა გუბერნატორმა რაჭალეჩხუმის ქვემოსვანეთისა ჩემთვის მოულოდნელად ბატონმა ფროიძემ და უნივერსიტეტის რექტორ აკადემიკოსმა ხუროძემ წარმოადგინეს ღირსების ორდენს და ჩემთვის მოულოდნელად მაშინდელმა პრეზიდენტმა მომანიჭა ღირსების ორდენი. რატო ყვები ამას? ბატონო, ეს შეკითხვები მე დამისვეს რამოდენიმე დღის წინ და გაუშვეს რაღაც ეპიზოდი თავის ინტერპრეტაციით. მე ინძულებული გავხდებოდეს მომეყოლა, თორე ამ ჩემი ცხოვრების ამ ეტაპებს მე არ ყვები ხოლმე და არც არავის არ საერთოდ არ მინდა ხოლმე გავიხსენო სხვადასხვის ის არომატებლობები და ის მომენტები, რომლებიც სამძიმე იყო არამარტო ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ჩემი ახლობლებისთვის. ბატონ დავით, სანამ ეს სიუჟეტი გაკეთებოდა, მე ჩემი ჯგუფი და არც თქვენ ტყუილის უფლებას არ მომცემთ, ერთი კვირით ადრე დაგირეკეთ და მინდოდა თქვენთან ინტერვიუ შეაწერა. ძალიან ბევრი ამბები ვიცი, ძალიან ბევრი თქვენი გაკეთებული სიკეთის შესახებ ვიცი და აქედან გამომდინარე მოვედი, ну, არაუშავს. ალბათ. მე ვეცდები, რომ მაყურებელს დავანახო
თქვენი თავი სხვა რა კურსით. Რამდენად რთულია რომ რაღაცას ისე არ ამბობენ, ღირსების ორდენი მიიღეთ, ამდენი სიკეთე გააკეთეთ და უცბად გესვრიან ტალახს. Ჩვენა წინაპრება უფრო მეც გაუძლეს. Ჩვენა წინამორბედება მეც გაუძლეს. Წინამორბედა რექტორებმა მეც გაუძლეს, როგორც ჯავახიშვილის, ასევე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის, ასევე ალბათ ეს ჩვენი ბედია და უნდა გაუძლოთ და მოусმინოთ და პასუხიც უნდა გავცეთ. Რამეთუ ის ადამიანების ახალგაზრდები, ვინც მაგალითად ამ სიუჟეტში ჩემზე საუბრობენ, ისინი ჩვენი შვილები არიან. Მე მზათა ვარ, პირისპირ საუბარში მათ აუხსნა თუ ჩემს წარმოდგენილ დოკუმენტში რა არის სიმართლე. Და ყველა იმ ჩემს, ასე ვთქვათ, პირად საბუთებში პასუხისგებელია ყველა სიტყვაზე. Იქ იყო საუბარი, რომ მაგალითად ჩემსივე გაყალბებული. არავითარი გაყალბება არ აქვს. Მერე იყო 2001 წელი, 2002 წელი ვიყო საქართველოს ატომური ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე. Მაშინ ჩამოყალიბდა იმ ძრადი გაინთარება საქართველოს ენერგეტიკისა, რომელიც შემდეგ 2004-2005 წელში, ასე ვთქვათ, ძველი ხელისუფლება, წინა ხელისუფლება იძახდა, რომ ყველაფერი მათ გააკეთა. თქვა უნდა ყველაფერი გააკეთა, ყველა მუშაობდა, მაგრამ ამის ჩანასახი იყო, თქვა უნდა 2004-2005 წლებში. Da, bă, tu, ძალიან დიდი პროფესიონალები მუშაობენ, მუშაობდნენ იმ გაჭირვების დროს ამ დარგში. Და მათი დიდი დამსახურება ყველაფრის ამის მოტანადეს არ უნდა დაუკარგოთ. Და დავით ვირცხულავა, ბატონი ნორუზოვი მუშაობდა, რომელიც ძალიან ახლო კონტაქტში იყო აზერბაიჯანთან, ჩვენ სომხეთთან. ენგურზე ძალიან დიდი სამუშაოები ტარდებოდა. Ეს ყველა ფონდებიდან მოძიდული თანხები, ეს გრადი განვითარება, რა თქმა უნდა, ამ მუშაობა მოიდა. Ჩვენ ამაზე არასდროს არ საუბრობთ. Შემდგომში მე გავაგრძელე ისევე უნივერსიტეტში საქმიანობა და ბიზნესში. იყო 2007 წელი, როდესაც ჩვენმა ოჯახმა და ჩემმა პარტნიორებმა შეიძინეს სამების მიმდებარე ტერიტორია, სადაც თუ გახსოვთ დიდი რადიოლოკაციური აპარატია. ეს იყო სხვადასხვა კომპანიების. საპატრიარქოსთან მაშინ და ქალაქ თბილისის მერიასთან მაშინ, მაშინდელ 2005 წლის მერიას თხოვნით ჩვენმა კომპანიამ და პარტნიორებმა შეძლეს ამ ქონების გამოსყიდვა და გადაცემა ქალაქის მერიისათვის, რამე თუ ქალაქის მერიას მაშინ არ ქონდა ამის საშუალება, რაშიც ჩვენს პარტნიორებს და ჩვენს კომპანიას გადმოეცა ქალაქ თბილისის ჭავჭავაძეს თუ ქალაქის ტერიტორიას. ეს საკმაოდ ძვირადღირებული ტერიტორია, მოიხსენება ძალიან ბევრი თანხა დაჯდა ამ ყველაფრის შეძენა, გადმოეცა მე და ჩემს პარტნიორებს. ზუსტად ბაქედან დაიწყო ახალი პრობლემები, ეს იყო 2007 წელი, როდესაც მე შეთითხმული ბრალდებებით ჭავჭავაძის გამზე დამაკავეს. დამაკავეს ვითომ და გადაცემისათვის ახალგაზრდების ჩემს შემთხვევით ნაცნობთან ერთად. იმ წუთში არ დაუკავებიათ, რამე თუ იქ იყო კამერები, ოპერატიული კამერები და ეს ყველაფერი გადაღებული იყო, იქ არაფერი არ მოხდარა. ეს კამერები, რა თქმა უნდა, მაშინ არავის არ გამოუყენებია, დაგვაკავეს. ა მოსამართლე, მაშინდელი მოსამართლე ვერღებულობდა ჩვენი დაკავების დაპატიმრების გადაწყვეტილებას, რამე თუ მე დამაკავე შევიდა ჩემი ახლობლების სახლში, ჩემი მეგობრის სახლში, მე არ ვიყავი ჩემს სახლში, სტუმრად ვიყავი ჩემს მეგობრებთან, რომელ ოჯახშიც ხალბატონები ცხოვრობენ, ბატონები, მეუღლე, ძმა და იქ აღმოაჩინეს ავტომატი ლაზერული დანადგარით, ზაფხული იყო ასევე და აღმოჩნდა, რომ ეს ავტომატიც იყო ჩემი. Ეს არის 2007 წლის. ეს იარაღის უთანგდებდ რა არის. ბოლო იარაღის გარეშეა უკვე. აი ეს ის დიდი კურიოზი უფრო ის არის. ეს ავტომატი აღმოჩნდა იმ სახლში. თუმცა ის ოჯახის წევრები, როდესაც ეს და ვიძახდით, თუ საჭიროა ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენი ეს ადამიანი სტუმრად არის მოსული. როგორ ავტომატი რატო რა? ზაფხულში, ასე აგვისტოს თვეში მე ვიყავი სტუმრად ოჯახში მისული ავტომატი, როდესაც ესაც ვერ შეინახავ თავისი. რით ახსნეს? აი რა რა. ახსნა იყო ასეთი, რომ ჩვენ და გვეღიარებინა, როდესაც უკვე საპატიმროში ვიყავით, უნდა გვეღიარებინა, რომ ჰქონდა ერთ-ერთი ორგანიზაციის ვალი და ეს აღნიშნული ქონება უნდა იმ ორგანიზაციის სახელზე გადაგვეტანა. რაზეც, რა თქმა უნდა, ჩემგან მიიღეს ტკიცე უარი. სხვა შეიძლება ძალიან დიდხანს გაგზელდა ეს, სადაც 7 თვე გაგზელდა. შემდგომში უკვე მამასთან, ჩემს იზესთან აღწარმოეს ჩემს პარტნიორებთან მოლაპარაკებები და ესეთი საკითხი დადგა, რომ ისევე მაშინდელი პროკურატურისგან, მაშინდელი გამოძიებისგან, რომ
ჩვენ უნდა გვეთქვა რომ თუ ამ ქონებას გავყიდით ან ინვესტიციაში შემოვიტანით 5 მილიონ ლარი უნდა გადაგვეხადა ერთ-ერთი ორგანიზაციის. ეს ყველაფერი დოკუმენტალურად არის ყველაფერი, პროკურატურაშია, ძიებაშია, სასამართლოს გამოძიებული აქვს, მოგახსენეთ ყველაფერს. ამან მაშინ გამე თუ ჩემთა ერთად ჩემი თანამშრომელი იყო სულად ყველა დაკავებული და იყო დაკავებული ასევე ჩემი მეგობარი, რომელიც სულად შემთხვევით მოხდა არის. და ბაბა მოუწერა ამაზე ხელი, ოღონდ ქონება არ გადაგვიცია. გამოსვლისას, როდესაც ქონების გადაცემა მოგვთხოვეს და არ დაყაბულდა და არ მოგვცეს უფლება ამ ქონებაში არც ინვესტიციის ჩადებისა და არც ამ ქონების გაყიდვისა, უკვე დამაკავეს მე, ბრალდებით აღლითობაზე და სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობაზე. რამე თუ ერთ-ერთ კომპანიას აჩივლებინეს საქალაქო სასამართლომ. საქალაქო სასამართლომ ეს იმდენად ყალბი საქმეა, რომ მაშინდელმა საქალაქო სასამართლომ ჩვენი გაგვამართლა და არავითარი მოტივი არ იყო იმისა, რომ ჩვენ იმისთვის ფული უნდა გადაგვეხადა. ამიტომ სასამართლო გადაწყვეტილება იყო საჩვენოც უყოლო. და ჩვენ, რა თქმა უნდა, შეგვეძლო ინვესტიცია შემოგვეტანა ევროკავშირის ერთ-ერთი ქვეყნიდან შემოქმედა ინვესტიცია, დოკუმენტები არის 20 მილიონი დოლარის ოდენობით, ეს დოკუმენტალურად უკვე გაფორმებული იყო. არ მინდა ხოლმე გახსენება, რა გავიხსენე, ბატონი დავით დარჩიაშვილი იყო მაშინ ღია საზოგადოება საქართველოს თავმჯდომარე და მასთან ერთად ჩვენ ჩავატარეთ მაშინდელ იქ პავლილოთა შეხვედრები, რომ მათთვის მიგვეცა საშუალება რეაბილიტაციისა და ახალი ცხოვრებისა და გადაგვეცა ფულადის სახსრები, რომ მათ ესწავლათ ბიზნესი, ისინი ღია საზოგადოება ატარებდა შეხვედრებს, ტრეინინგებს და ესე ვთქვათ სტარტაპისათვის ფული. ეს შეხვედრაც მოხდა ქორთიათ პერიოდში. მაგრამ მასში ჩვენთან ერთად მაშინ ალბათ ხვდებით მუშაობდა ღია საზოგადოება საქართველოს ბატონი დარჩიაშვილი. ამ დროს, როდესაც ეს უკვე გადაფორმდა, დამაკავეს მე, დააკავეს ჩემი სიძე ქალიშვილის მეუღლე, არაფერში არ იყო გარეული არც ის, დააკავეს ესეთი ჩემი ბიძაშვილი და დააკავეს ესეთი არბიტრი, რომელმაც ეს ქონება, რომელიც ჩემი იყო და ჩემი პარტნიორს კანონის დაცვით დავდეთ ხელშეკრულება კვიპროსის ერთ-ერთ ფირმაზე, რომ მას უნდა აეშენებინა ამ ქონებას ყველანაირზე, მას უნდა აეშენებინა აქ ტოლლები და დაეკმაყოფილება პირველი 7 მილიონი ნახევარი დოლარის ოდენობით უნდა ყველა გაეყვანა, ზოგიერთი იქ პრივატიზირებული უნდა აშენებულ სახლში ესულიყო. როგორც ეს და რიგია ბიზნეს მთელი პროცედურების დაცვით. დაგვაკავეს და უკვე ვითხრეს, რომ ეს ქონება უნდა გადმოგვეცა მათთვის. Ну კიდევ უარზე წავედით, რამეთუ ეს ქონება არ არის მარტო ჩემი. ეს რა თქმა უნდა ჩემთან ერთად ეკუთვნის ძალიან ბევრ ადამიანს. ადამიანებს, რომლებსაც ჩადებული აქვთ ძალიან დიდი შრომა და თანხები. ეს ადამიანები ძალიან ცუდები არიან. არ არის ასე მარტივი ადამიანების ბედი თამაში. მარტო თქვენზე იყო ზეწოლა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლიდერი ამ თემისა და უფრო მეტი პროცენტის აქციების მფლობელი მე ვიყავი. და დავაკავეს. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ არ დაგვითვია ისევე ეს ქონება, მათ უკვე იძულებითი აუქციონის წესით გადაიტანეს ერთ-ერთ კომპანიაზე. ის კომპანიაც არაფერში ვარ შეიძლება ის ხვეპლი იყო იმ პერიოდში. ჩემი აზრით ესე. გადაიტანეს ამ კომპანიაზე. ციხიდან გამოსვლა და გამოგვიშვეს ერთ თვეში. მე ჩემი სიძეც ასე ბიძაშვილი ასე ის არბიტრი ნუ რაღაც 10000 ლარის ოდენობის გირაოთი. ამის შემდგომ არც ერთი დღე ჩვენ არ გაგვიწყვეტია ამ ქონების მოთხოვნის საკითხი, რამე თუ კიდე ერთხელ ვიძახი ეს არის ძალიან ბევრი ადამიანის ქონება. რა წაიღეს? წაიღეს, გადააფორმეს. მაგრამ თვითონ არც ის კომპანია არ თილოდა ვის ახალზეც იყო გადაფორმებული ამ ქონებაზე. ასე თქვა რამის საშენს რა თქმა უნდა მათი იყო მაშინ და ეს ხელისუფლება მაშინ და ხელისუფლებას ჰქონდა ამას დადებული ხე. ეხლა რა მდგომარეობა? არც მაშინ მომიკლია ყურადღება და დღესაც სოციალები არიან მაშინდელი ასე თქვა გამოძიების მუშაკები და ყველა შეიძლება დაასრულო რომ მე კონტაქტი ვქონდა და ყოველთვის ვიძახდი რომ ამ ქონების ასე მარტივად წარება შეიძლება. 2012 წელს ჩვენ შევიტანეთ განცხადება საქართველოს მთავარ პროკურატურაში მაშინ დაიწყო გამოძიება. გამოძიება დაიწყო ჩემზე, ჩემი ოჯახის წევრებზე. 2014 წელს არის ეს რომა გამოწერა, როდესაც ეს დღესაც მის გამოძიება. დაიწყო გამოძიება. გამოძიებაში დაკითხული იყო ძალიან ბევრი მოქმედი პირი ადამიანი და 2017 წელს უკვე იმ ნაწილში რა ნაწილშიც გვედავდნენ თაღლითობასა და ნონსენსი იყო სასამართლო, რომელმა ჩვენ გაგვამართლა იმ სასამართლოს გადაწყვეტილების იმას გვედავებოდნენ. მაგრამ ყველა საინტერესო ის არის, რომ პირდაპირ არის ჩანაწერი, რომელიც ჩემ ადვოკატს ჰქონდა მოპოვებული, სადაც ეძახიან რომ ამით იყო ხელისუფლების უმაღლესი პირები დაინტერესებული. ეს ჩანაწერი საქმეში არის, სასამართლოშიც არის. ამიტომ ჩვენ ბევრი აღარ გულაპარაკია და ბევრი აღარც მოგვითხოვია მათგან რა აზრი ქონდა მათგან ამის მოთხოვნის.
Orice Da, amis gamartlebis saphuzoze daiqo zieba, romelic da uzeneesa samartlom da gamartla is adamianits gamartit chvens uqola, khonebas adebs qadaga da midis amaze mauqleva. Rat sheikhva meore temaze, razets gvedaveboden 2007 qlas, amazets midis gamozieba arsebobs dokumente, sadats midis dakitvebi, rame tu zaman bebi khalkhi iqo bashi am sakmis chareul da ერთ-ერთი გამოძიებელი თვავსტები გვარად უკრაშული გარდაცვლილია ის და რაღაცა პრობლემაა, მაგრამ მივა გამოძიება ბოლოს. ჩემთვის ეს ნათელია, ზოგია. ვიდა ვისი შეკვეთი და რატომ იდიოდა ეს? ჩემს ყველაფერი ნათელია, რამე თუ ჩვენთვის ახლა ამ ხელა საკითხებში ბავშვები არ ვიყავით და ყველა საკითხი ვიცოდით, მაგრამ მე მინდა რომ ეს დოკუმენტალურად პროკურატურისა და გამოძიების სასამართლოს მიერ იქნას დამტკიცებული. არავის არ ვეჩი, არავის დაპატიმრებას არ ვითხოვთ. Protes unde ai fost gamoziabil de საზოგადოება და ჩვენ de ჩვენ ბავშვებმა უნდა იცოდეს ოფიციალურად მიმდინარე ამის დანაშაულ. Შურისძიების გრძნობა არ გაგაჩნია. Არავითარ შემთხვევაში არ მაქვს შურისძიების გრძნობა. Ეს ჩემო მეგობრებაც და კოლეგებაც იციან. Რამე თუ არც იმაზე არ აქვს შურისძიების გრძნობა, რომლებაც ეს შეგვეთები მიცეს. Რამე თუ ალბათ თვითონ უნდა მიხვდნენ და თვითონ რო ვერ ხვდებიან საცოდოობა ამაში. Აი დღევანდელი ქმედებებიდან ჩვენთან არა საერთოდ რაც ქვეყანაში ხდება შედებები და ხვთებით რომ ისინი ამას ვერ ხვთებიან. Იმ ხელა რამე შეუნდეთ და ვაპატიეთ და მივეცეთ საშუალება რომ ეს ჩვენი ქვეყანა არ გვეჯიჯნა. Ჩვენ ყველა ერთად არ ამარტო ხელისუფლებამ, საზოგადოებამ, პედაგოგებმა, უშებმა, გლეხებმა, ქართველი გლეხი ყველაზე განათლებული, ქართველი უშა ყველაზე განათლებული და მსოფლიო ჩემი აზრი ეს და მეგონი ამაში დამეთანხმებით. Ჩვენ ძალიან განათლებული ქვეყანა და ერი ვართ. Ჩვენი მოსახლეობა უაღრესად წმინდა და დიდგზაზია გავლენილი. Მივეცეთ ამის საშუალება რა მავანი და მავანი ამას ვერ იგებს და ისევ და ისევ უნდა გვაყოფონ ამ ქარტეხელში. Რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანას უფრო მეტი აქვს გადავლილი და მე ვფიქრობ რომ ამასაც გავლილი და დავადგენთ იმ გზას, რომელზეც ერთმა მოგვცა უფლება ვიოცნებოთ. ბატონ დავით, გებძოდნენ რუსეთში, გებძოდნენ საქართველოში. როგორ ფიქრობთ? ეხლა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს ფიქრობთ და ანალიზს აკეთებთ. Ეს იყო თქვენი შეცდომა, ნდობა, აი რა იყო? Აი ეხლა ქარტეხილიო ესე დავიწყე, ქარტეხილი კი არა, ქარიშხალი და საშინელებები გაგივლიათ. Პირდაპირ ვიტყვი რომ არაფერი შეცდომა არ იყო. Ეხლა დააბრუნო ცხოვრება, ისევ საქმეს მსახურებ, ისევ იმას გავაკეთებ, რასაც ვაკეთებდი. Ერთი წუთით მე არ მიფიქრე რომ შეცდომა მქონდა დაშვებული. Ეგეთ ერთ მომენტში ცხოვრებიდან ჩემთვის ძალიან საინტერესო. Ეს იყო 2011-12 წელი. Და ისევ ზეწოლა იყო ჩვენ ოჯახზე და ჩემი ქალიშვილი მეუბნება, მამი დაწყარდი, ვიძახი ასე გაჩერდი, ხო ხედავ რა არის мама, რა მდგომარეობა. Მე ჩემ ქალიშვილს უთხარი მაშინ, ჩემი გარდაცვლილი მეგობრის შვილი იყო, მაშინ ჩვენთან სახლში. იმ მეგობრის, რომელიც მოსკოვში ჩეთანაში მუშაობდა და ერთად ვაკეთებდი ჩვენ საქმეს. Მამი მეუთხარი მე ვერ დავწარდები მეთქი. მოვა ის დრო შენამით და ამ წარსული და ამ დღევანდელი დღით იამაყებ მეთქი. Ეს არის 2012 წლის არჩევნებამდე. ერთი არა ძალიან ცუდი რომ დედა და мама გარდაიცვალენ. Мама შენებელი იყო. დედა სამედიცინო უნივერსიტეტის პედაგოგი. Мамას არ ეჯერ, აი ვერ იჯერებდა რა და როდესაც აი პროკურატურაში დაკითხებზე ვიდიო და სულ კითხულობდა. ჩემი შვილი არაფერში არ დამაშავებდა, ესე მოხდაო. Და ჩემთვის იმ ქონების დაბრუნებაზე მეტი პათოლოგია მინდა გითხრა და ეს დაში საერთოდ აი დოკუმენტის აღება იყო, რომელმაც მე გავამართა და мама ამას მოესწრო. მე ბებიასთან, ბაბუასთან, დედმამასთან უკვე და წასულ მასწავლებლებთან და ჩემს კოლეგებთან პასუხისგებელი ვარ. Пасуხი დღეს რომ მე რექტორი ვარ, პასუხისგებელი ვარ. დაახლოებით 300-400000 ადამიანთან რომ ეს უნივერსიტეტი დამთავრებული იყო. მე ვის მიცემ იმის უფლებას, რომ მე მითხრას რომ მე მორალურ და ზნეობრივი უფლება არ მაქვს ამ თანამდებობაზე მუშაობის.
Aravis ar fi samsulos, rame tu ce mi-ți horeba, Natalia, sa zuga doeba micis, sa cartuloșii, ți-an, ți-an, tâltvilișii, ți-an, rajași, ți-an, moscoșii, tu imi sunt de ceapzandez, da, egit, o zrahte, o damași, rot, rame de nimeni, da, mi-e gard de sulili, ar tot slăbi țari. Badnu David, sagani. Gibadra. Mui hurac arebi. Adamini romelici este bit cargat, perspectiva gata, ai piroli picri raiho, harta ganshi. De nat, ita carg sa cum ai spus, e auditru. Mehau, uez, vicodi, uez, ce mu tavaze baigoru, ce n-am nici stavu de dagu nevebe. Reacția și nagara, tava, tava, tot zatvi, ca uimez, de ce mi-e gobrebit. Am uitat, uez, idi, aset cu at psihologiul, dar tu ari, uimez, rat, cam dar tu li, uimez, magra. Ola pei tavi s-a adus de mine. Ojahe, im dros ruca eseti situația gadamies, da, esetim dgomareoba, ძალიან ხშირად ოჯახი გატყდება ხოლმე. Ესეთ სიტუაციაც იყო, 2009 წელი იყო, მე მგონი, როდესაც ესეთ ჩემ მეგობართან, მე სახლში არ ცხოვრობდით, რამე თუ ყოველ წუთში დაკავებას ველოდებოდით, ვიდეოდა მოლაპარაკებები ამ ქონების წაღებაზე, გადაფორმებაზე და სახლში არ ცხოვრობდით. Ცხოვრობდით მაშინ ერთ-ერთ ჩემ ბავშვობის მეგობართან, ბატონ მამუკა გიორგაძესთან, შეიძლება იცით. კი. მამუკასთან სახლში და როდესაც ქალიშვილი მშობია როდა და ჩვენ ეს ვიცოდით. ჩემ ასიძემ გადაიცვა ქალიშობა ჩემგან და მამუკასგან დავაუკიდებლა და ჩვენ არ ვიცოდით. მამუკას ორი ანგელოზივით ქალიშვილი ყავს. ეტყობა რომელიღაცას არ მეუღლის ასაცველი აიღო და ამ ასაცველით ჩაჩავას სამშობიაროში წავიდეთ. ჩემი ქალიშვილისა და შვილიშვილის სანახავად, თავის ვაჟის სანახავად. ჩვენ ძალიან ვინერვიულეთ, მაგრამ რომ მოვიდა არაფერი არ მეთქვით. Ну, мама ისე უნდა მოქცეულიყო ალბათ. Ვეცა ჩაჩავას სამშობიარო მაშინაც და ყველგან სახტანაც მაშინდელის სოდისა და კუდის თანამშრომლები იყვნენ. ძალიან ვინერვიულე რომ მოვიდა, მაგრამ რა უნდა მეთქვა мама და რა თქმა უნდა უნდა და მეულისა და ვაჟის ნახვა. ქალიშვილი ჩემი გათხოვილია, დიპლომატია, მუშაობს ბუდაპეშტში, ჩვენ საელჩოში, შვილიშვილი 11 წლის არის და სწავლობს და ქალიშვილთან ერთად არის. ჩემი ძე პროფესორია, დოქტორია, ტონიკე კიზირია. ჩემი მეუღლე მარინე გურგეინძე არის სამედიცინო ინსტიტუტის პედაგოგი, ექიმი. მაშინაც მუშაობდნენ პროკურატურაშიც, ფინანსურ პოლიციაშიც ეს ადამიანები, რომლებიც ამოსამართლობას ვერ ეგუებოდნენ, მაგრამ რა ექნათ. რამე თუ როდესაც ეხლა მინდა კიდე მადლობა უთხრა და მენათქვა პატუსის მადლობა მაშინ ფინანსურ პოლიციაში ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა თავისი ფული ვიცა ბადრაკს რომელიც ვაკავებდა და უთხრა რომ ბატონ დავითს და თორნიკეს უყიდეთ ყველაფერი და შეუტანეთ ზოლატორში. Რა თქმა უნდა რომ გამოვიდნენ მას ბევრი მადლობა უთხარი იმიტომ იმ მომენტებში თანადგომა ძალიან ჭირად პასუხს ვიდა სულიერად ვიძახი და არა მატერიალურად. ასე რომ ამ ქვეყანაში ადამიანები ყოველთვის ცხოვრობენ და ჩვენ წელშიც იყო ადამიანები, იყო საშინელება, მაგრამ ადამიანები შემდგომ წლებშიც ეხლაც არიან და ყოველთვის იქნებიან და ამ 2012 წლამდე ცხოვრობდნენ ადამიანები, რომ ჩვენ გვერდზე არიან და მათ რა თქმა უნდა დიდი პატივისცემა. არ გსაყვედურობდათ მეუღლე? Არც ერთი წუთი არ უსაყვედურია, ყოველთვის ჩვენ გვერდზე იდგა და ჩვენ გვერდზე დგას დღესაც და ყოველთვის. Არც ერთი, არც მოსკოვში არ უსაყვედურია, პირიქით. ჩემთან ერთად აღზარდა ორი შვილი, რომელთაც ჩვენ ვამაყობთ. ასე რომ ჩემი ვაჟის, აგერა ის ხოლმე სპორტის თავზია და განახებთ ერთ-ერთ წელს თავის მეგობართან ერთად. მათ ბევრი გამოგონება აქვთ. ჯერ ხაგზელებს ხოლებასა და საქმიანობას. და არავისთვის შურიზებას არ ვაპირებ. უბრალოდ სამართალმა, ასე ვთქვათ, პური უნდა ჩამოს. ეხლა თქვენ აგრძელებთ მოღვაწეობას, თქვენ არ ვიცი, იძულებული გახდით, არ ვიცი თქვენ სპეციალურად გაასაჯაროთ თქვენი ამბავი. საბჭოს მოუყევით თქვენ შესახებ. თუ იცოდნენ, ყოველ შემთხვევაში გააფრთხილეთ. რა თქმა უნდა, ამ უნივერსიტეტში ჩემ შესახებ ყველაფერი იცის. მაგრამ რა თქმა უნდა, მე ჩავთვალე ვალდებულად თავი გაფართოებულ საბჭოზე, იმიტომ უნივერსიტეტის რექტორს როგორც მოგესწრო, ის ირჩევს აკადემიური საბჭო. უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს და ერთად მართავს წარმომადგენლობითი საბჭო. არის ასევე თვითმართველობა, სტუდენტები, დეკანები, ხარის უზრუნველყოფის სამსახური, ამიტომ ყველა ეს ადამიანები მე გუშინ შევკრიბ. ერთ-ერთი კომპანია მიიღებს პრეტენზიას იმაზე, რომ მე არჩევნების დროს მხოლოდ საბჭოს მოახსენე ერთი ეპიზოდი ჩემი ასე ვთქვათ, დასამართლებლობის. თელმა უნივერსიტეტმა იცოდა ჩემი ყველა ჩემი ეპიზოდი. Dobrot მე ჩავდე დოკუმენტებში, რომელსაც მე კანონი არ მავალდებულებდა,
გამართლების საბუთი, ასევე ჩავდეის საბუთი გენერალ პროკურატურა აწარმოებს მოკვლევასა და გამოძიებას ჩემი და ჩემი ოჯახის წინააღმდეგ ჩატარებული რეპრესიების. Ჩემი მოვალეობა სამოქმედო გეგმის დროს იყო სამოქმედო გეგმის წარმოდგენა და ჩვენ შეგიძლიათ ამ უნივერსიტეტში აკადემიურ საბჭოს წევრებს, დეკანებს, მენეჯერებს ითხოთ და ისინი კეთდნენ ჩემი და ჩემი ოჯახის ისტორიის შესახებ. Ამე თუ დიდი ხანი ამ უნივერსიტეტში ვწყობ. Დღეს დღეს ასე საკითხი უნივერსიტეტში მოიხსენებათ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ძალიან დიდი ცოდნის ტაძარია. წინა ხელისუფლების დროს არ მიყვარს, მაგრამ თვითონ მაიძულებენ ამას ლაპარაკს, თვითონ ტეხენ ამაზე საუბარს. ასული ხელისუფლების დროს ფაქტობრივად ყოფილმა მართველმა ამ უნივერსიტეტის ძალიან დიდი ნაწილი ძალიან მცირე თანხად გადაცა უნივერსიტეტს, რომელიც ყველა ვიცით ვისიც არის, თავის ოჯახს. კანცლერმა, ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა, უნივერსიტეტმა დაიწყო ქონების მოკვლევა. Რამე თუ მე შემიძლია თქვენ გახვიდეთ და უკან ნახოთ სტუდენტებს, აღარც სტადიონი აქვთ, არც კორპუსები აქვთ. Რა თქმა უნდა, სტუდენტებია, რომელიც ამ უნივერსიტეტში სწავლობენ, მაგრამ ეს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ქონება იყო. ვისია ახლა ეს ქონება? თავის ოჯახს, ბატონ სააკაშვილის ოჯახს და მისი პარტნიორებს. ზუსტად ბატონ აკვაპალიანმა რომ დაიწყო ამის მოკვლევა, შემდეგ გამოჩნდა რექტორს და უნივერსიტეტზე თავდასხმა. ბატონო დავით, ძალიან ბევრი სამეცნიერო ნაშრომი გაქვთ. როდის ასწრებდით, ესე იგი, სულ გადარბენა, პატიმრობა? მაგის დრო როგორც ნახეთ, ქონდა. ასწრებდით? რა თქმა უნდა, ახლა როგორ არის სამეცნიერო ნაშრომი, მე ახლა ჩემს კოლეგებს და მეგობრებს ყოველთვის ეუბნები ხოლმე. თუ ნაშრომში სტუდენტი არ ყავს მეუთხარი, ის ნაშრომი ნაშრომი არ არის, თქო და ხალხური ზაბება დამიწყო დაჯერება. რამე თუ მეც, როგორც თითოეული ჩვენთაგანი, ვიყავ ერთი ახალგაზრდა, ცელქი, რომელიც ცხოვრობდა, დადიოდა თაში, ზღვაზე, ბარში, მაგრამ ჩემმა პედაგოგებმა, რაც გადაცვლა ბატონმა ნიკოლოზ ბოწენელიძემ, ერთმა დიდმა ჰიდრომშენებელმა საქართველოში, ბატონმა ზურაგედეინმა და სხვებმა და სხვებმა, ასე ვთქვათ, დაიწყეს ჩემთან ურთიერთობა და დავიწყეთ ერთად, მათთან ერთად, ძალიან პატარა მე, დავიწყე ამ შრომებზე მუშაობა. მათ ერთხელ ითხრეს და მათთან ერთად გავაკეთე, შემდეგ მეორე, მესამე. შემდეგ უკვე მეც ასაკში წამოვიზარდი, ასევე ჩემს კოლეგებთან, ევროპელ კოლეგებთან უკვე ახალ ცხოვრებაში, თორე ადრე არ ქონდა ეს ბედნიერება ჩვენ. და ასე შედგა ჩემი სამეცნიერო კარიერა. ეხლა უკვე მე ვფიქრობ ესე და მე ვეუბნები ჩემს უნივერსიტეტში, ჩვენს უნივერსიტეტში, ჩვენს მეგობრებსა და კოლეგებს და პროფესორებს, რომ მათ უნდა გაზარდონ ეს სტუდენტები, მათ უნდა შეგცვალონ ჩვენ, მათ უნდა გადაიბარონ ეს უნივერსიტეტი. აი, რა სპირდებით თქვენ უნივერსიტეტს, რა შეძენთ, ან რა შეძინეთ? უნდა გითხრათ, რომ მე ამირჩიეს 2020 წლის 27 იანვარს ნინაობას, ძალაუფლება, ასე ვთქვათ, რექტორის მივიღე 17 თებერვალს, შევიდა კანონიერ ზალაში. მორკვირაში დაიწყო პანდემია, ურთულესი პერიოდი დაიწყო. ეს უნივერსიტეტი ცოცხალი ორგანიზმია. აქ არის ყველაზე რთული ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, ტაძარი ცოდნისა, ახალგაზრდობაა შემოსული, რომელსაც ყველაფერი აინტერესებს. ახალგაზრდობა, რომელიც ჩვენი სიცოცხლის გაგრძელებაა და მათ ხვდება ვინ? პედაგოგი, პროფესორი, გამოცდილი, განათლებული ადამიანი, ცხოვრებით გავლილი, რომელსაც მრავალი სტუდენტი აღუზდია. ეს არის ურთულესი ორგანიზმი, ურთულესი სიმბიოზი ახალგაზრდებისა და ძველგაზრდების შერწყმის. და დაგვეთქვა პანდემია, მსოფლიო პანდემია, რომლის დროსაც უცებ უნივერსიტეტმა შეძლო და ჩემს კოლეგებთან ერთად გადავედით ონლაინ რეჟიმზე, ონლაინ სწავლებას. ეს წარმოუდგენელი, რომ ჩვენთვის სტუდენტი არ იყოს აუდიტორიაში. მაგრამ მე ჩემს კოლეგებთან ერთად შევძელი იმის გაკეთება, რომ ჩვენ აკადემიურად გამოვიცხადებია, სტუდენტები მიღებულობენ განათლებას, დღეს უკვე ლაბორატორიულ სამუშაოებზე ჩემოდიან. ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო ეს. ეხლა მე ძალიან ხშირად ამ აქ ჩართვა უცხოელ კოლეგებთან, COVID-19-თან დაკავშირებით ძალიან ბევრი ურთიერთობებია მასთან დაკავშირებით და უკვე ჩვენ 6 საგანმანათლებლო პროგრამაში შეგვაქვს აბეტაკრედიტაცია მე თეთრი შური თუ ჩემი მეგობრისა და კოლეგის ბატონ იგია შერვაშიძისა, რომელთაც მიიღო აბეტაკრედიტაცია. ეს არის საერთაშორისო აღიარება პროგრამისა იმ სტუდენტებისა, რომელიც აქ სწავლობენ. მათ ეხსნება გზავნილ მთელ მსოფლიოში, აბეტი არის ამერიკის შეერთებულ შტატების აკრედიტაციის საბჭო, ეხსნება გზავნილ მთელ მსოფლიოში. ახლა წარმატებაა, რომ ეს ამას ჩვენმა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტმა ბატონმა გიაშრომით და ვაწევით თავის კოლეგებთან ერთად ეს აკრედიტაცია მიიღო. ახლა სან-დიეგოს უნივერსიტეტთან ერთად
Bătăm hal guvernan ertat, magdam agres ertat, ușoabe cei mi colegi de guvern, cei vitant, tarvat care cei programe să vedă care itatia ze. Și un zâmbetul programe vii cu orbagi diplome vii saprangi tân, Italia tân, Japonia tân, și vodi an studente vii rolul zâm programe ze salube. Te-ai sinea că vii nordi de losa că toți tehnicul universitetei se da. Schiavs va saite și o universitate vii să cu rolul soplioși ariere universitate vii. Ce e cu laboratoriul bază? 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 Ce e cu Atunci când pedagogeps, lectorebs. Universitatea Arceulia, Universitatea Administrației, am zis, dar nu e ca logo palian. Trebuie să am Universitatea Șuilia, dar am zis, arceva zic, și ghid cu bio, este la bavi. Mai pe ea bavi Europa, dar nu e ca logo palian, am Universitatea Cigaizar, da? S-a ajirut, dar știi, și în dezertație, da, e cu S-a marțat să aibă și o surte, să facă, să zic, ar gătiți, nu da, am Universitatea. Pisi mușobit, ceni mușobit, holasta neștet. Și am dat gaură câte bine era la țara sa, mata bineînțeles, ca ahar, da, bine, da, imediat, și am luat visa că mi-a luat visa. Am dat zaam, pe urmă, și am dat picri, și am dat grad, am dat tarul, se da, fel, se da, mare, bine, și am șerut de litru, da, ahlu, tot pe procent, da, categoric, persoana s-a omat, tot pe pase. Asta e ce e, gata, zgodile, am mii, ori, eu s-am ce-o, ce este, n-am șoulev, e crevat, da, ahlu, zalian, tidi, pacati, da, zgoevi, sau pasul, da, zgoevi, s-a rămas. Ჩვენ უნივერსიტეტი გადაიქცეს. Ძალიან ბევრი რეფორმები გვაქვს დაგეგმილი, რეორგანიზაცია მიმდინარეობს უნივერსიტეტის სხვადასხვა ფაკულტეტებზე, ადმინისტრაციის რეორგანიზაცია მიმდინარეობს, ძალიან რთული პროცესია და ჩვენ ამას ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბით ვიყვებით. ამე თუ თითოეული რეორგანიზაციის შემდგომ ნაბიჯზე ადამიანების ბედია დამოკიდებული. Და ადამიანების ბედით უნივერსიტეტი არადროს ესე მარტივად არ გადაწყვეტავს მათ, ეს იქნება კანონმდებლობის შესაბამისობაში, მათთან შეთანხმებით, მათთან ერთად, რამე თუ La Damias, Universitatea Zantiti, Șomacacacev. Îmi dă gitra trăvac, ușoabe, nadavie, nevrune, suhăl pasot, ușoabe, de tavi, truzea, universitici. Ați fost dat iar slăb și el odrău să hăl pasat, să vei revede, ne simt tavi, să hăl nu va să gete. Te invit o mare, să trăiesc cu Ana. Așa nebuli, dar ți-l dat așa nebuli, iar pe urmă, ți-l dat gauzul, rogor, ți-l fizicul, să se vezi de chide pe gauzul. Cu ani bedistera, hoare Adamias, tandevs, ragața, ai ეს ბედი გეწერათ თუ აი რას ფიქრობთ ამ მისტიურ დამოკიდებულებას თქვენს ცხოვრებაზე? უნდა გაგევლოთ ეს გზა? ბავშვები და გამომდინარე ალბათ არ უნდა გამევლოთ, მაგრამ შემდგომი ცვლილებები და გამომდინარე ჩემი ჩემი საქმეები და გამომდინარე ალბათ უნდა გამევლოთ. ბედისწერა ალბათ არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე როგორც ესე კლევარ და ქრისტიანი ადამიანს ბევრი წარმოდგენები მაქვს ამ ცხოვრებაზე და ფიქრობს რომ ალბათ ასე იყოს საჭირო. თქვენი პოზიციის ადამიანს აუცილებლად ჭირდება სიმკაცრე, ძალა, ალბათ ხართ მკაცრე. Რო არ ყოფილიყავი არ დამჭირდები. და პრინციპულის რო არ ყოფილიყავი, ვერ შემთხვევაში ქალიშვილმაც ეგვითხრა, რატო мама თქვენ არა мама არ გავფას. რა გაძლევთ ძალას? ძალას ვაძლევს რა თქმა უნდა ჩემი ოჯახი და ჩემი სამეგობრო, ჩემი კოლეგები, ჩემი ქვეყანა. Ბატონო დავით, მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვიყავი თქვენი უნივერსიტეტს და ახლა უფრო გამიჩნდა დიდი სითბო და ინტერესი ჩემი დაკვირვების ობიექტი გახდებით. ეს დიც კი არაფერს ნიშნავს, მაგრამ აუცილებლად სუჩოხორ უნდა გაგვიდეთ, თქვენ უნდა დაგაგვიდეთ. უნდა ვადევნო თვალი ამ პროცესს. ძალიან მინდა დავათვალიერო რამდენიმე ლაბორატორია თუ შეგაწუხებთ და წამობძანდებით. Ai să rog vaciunot, ma curăță. Nu am dit să abunebit. E ca ce am văzut informatic să dăm un sistem de spacudeze, am pacudeze laboratorii și romani și țartuli, am ușoabă și șveițare și țartan, ce e chidan cea gurtfeba, ce e țarul madgeneli, romani și ușoabă, ce e profesor, ba doamne, profesor și ceva zanașuli, asta e chidevia profesorebi, studentebi, ce e guliez, da, otvalu, asta e ce e guliez, Că da, uite, dacă nu am avut să mă și să urtez pe spagută, se utra ta la vedere criminalisticul laboratorii, ca să putem vedea la hot. Pe beți pe voi, să vedeți, am pe urmă cum este ce se întâmplă. Auzi, ce am zgadat să mă stau cu curăț? Pe tot. Mă cuțon, tu rameșe nici nu. Ar, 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 mă cuțos.
ძალიან კარგია და ძალიან თბილია. Და თავი რაც არის რომ ჩვენ ჩვენი მოვალეობა რა არის თავი ადამიანებს ერთმანეთს უნდა უყვარდეთ. Არ შეიძლება ეს ეს უნდა დაამთავრდეს 37 წელი წლები უნდა დაამთავრდეს საქართველოს სითბო რასაც თქვენ გამოცეთ ეს სითბო უნდა გადავიდეს თქვენ ქვეყანაში. Ძალიან დიდი მადლობა, მოდი წავიდეთ, ლაბორატორიაში.